ცირფასო ტელემაყურებლებო, ახლა შოუში სტუმრის დროა. გთხოვთ მივესალმოთ, ჩვენი სტუმარია ქუთაისის მერობის გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი ხატია დეკანოიძე. პირველი რიგში ხატია, მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა თქვენ. რომ გამონახე დრო, ვიცი რომ ძალიან ისეთ რეჟიმში ხარ. გილოცავ წარმატებულ პირველ ტურს და 30-ში მეორე ტურია და იქაც წარმატებები მინდა გისურვო. დიდი მადლობა. რა ვიცი, დავიწყოთ საუბარი იმით, რომ გუშინ უყურე ნიკამელიას თბილისის მერობის კანდიდატს ქონდა ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი მთავრობის წარდგენა, თავისი კოალიციური აღსანიშნავია ესეც აუცილებლა წარდგენა და ქუთაისში როდის აპირებ წარადგინო ვიცემერების სამსახურის უფროსები და ასე შემდეგ. ხვალ იქნება ეს? ქუთაისშიც გვექნება კოალიციური მთავრობა გუნდის წარდგენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ადგილობრივი ხელისუფლება. კი, ანუ მე ჩემი მოსაზრება და ჩემი მეგობრების, რომ ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც იღებს ლეგიტიმაციას მოსახლეობისგან, უნდა იყოს ჩართული ქალაქის მართველობაში, თვითმართველობის გაძლიერებაში და ყველა ის ადამიანი, რომელიც ეხლაც მუშაობს ადმინისტრაციულ სამსახურებში, მერიებში უნდა იყვნენ ჩართულები. ხა, მთავარი რა არის გზავნილი ქართული ოცნების, რომ აი მოვლენ და გაგიშვებენ. არავითარ შემთხვევაში პირიქით არავის აღარ მოუწევს პოლიტიკური დავალებების შესრულება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადმინისტრაციაში ვინც არის დასაქმებული, ყველა უნდა ასრულებდეს თავის ფუნქციას, რა ვიცი, მასწავლებლები, ბაღის მასწავლებლები, ყველა მერიის ადმინისტრაციის თანამშრომლები, ასე რომ ეს არის თვითმმართველობა, ეს არის ქალაქის მმართველობა, ქალაქში ბევრი საქმეა ძალიან მოსაგვარებელი. იცით, ბევრი პრობლემები აქვს ქუთაისში, ამიტომ ყველა უნდა ვიყოთ აქტიურად ჩართული ქალაქის პრობლემების გადაწყვეტაში. მომზადებულია მოსული რო ვაგებდე. კარგით, მოდი დავიწყოთ ახლა საუბარი უშუალოდ. აი, თუ გახდები ქუთაისის მერი, პირველ რიგში რას გააკეთებ? პირველი რიგის საქმე, ნუ საქმე ბევრია, ხო? პირველი რიგის. გზები უნდა დავამთავროთ ქუთაისში. რაჭი სასამთავროველი გზების და და ერთი ასეთი კითხვა მაქვს. იმ საძოვრებს რას უპირებთ? პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე გეკითხებთ საძოვრებს? პარლამენტის გადმოტანა და ინფრასტრუქტურა. პარლამენტის გადმოტანა და უკან ქუთაისში და გზების დამთავრება, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება არის უმნიშვნელოვანეს. და ამისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, ყველა მერთად და მერს ეკისრება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომ პარლამენტი დაბრუნდეს უკან. ნანახი გავს პარლამენტის გარეთ, რაც ხდება? ნუ ძალიან ახლოს არ ვარ, მისულო ძირითადად საძოვრები რო არის. მოკლედ საოცრება ხდება, ესე იგი პარლამენტის შენობა ხო ესე იქ დგას მიტოვებული. გარშემო არის დიდი შამბნარია, ესე წელამდე ბალახი. ძალიან დიდი, არის მოულელი, ხო, მოულელი. აქეთ თავრობის სახლია ძალიან კარგი ულამაზესი შენობა და იმას საერთოდ არ აღებენ, იმიტომ რომ რაღაც შესვლაც არ შესულა შიგნით, არავინ, ძალიან დიდი ხანია და როგორც ამბობენ, სცენარები ამოდისო შიგნითო, მაგრამ ერთხელ სხვათა შორის გადაღება ჰქონდა რამოდენიმე თვის წინ, კვირის წინ. პარლამენტის წინ და ესე მივდივართ ამ შამბნარში რა, მართლა ესე რა მოულელია, იმას ვაჩვენებთ ხო ყველას და მართლა წარმოუდგენელია და მოდის ადგილობრივი მოქალაქე, ძალიან კარგი ესეთ ადამიანი და გამოდი ბიძია, მან გველები არიან, უნდა დიხარო, ანუ წარმოედგინე რა, რა საშინელება. ხო, იმედია ყველაფერს ეშველება. აუცილებლად. მან უნდა გაკეთდეს ულამაზესი სკვერი. გეგმაც იყო ესეთი, მაგრამ პარლამენტი როდესაც დაბრუნდება, მან გაკეთდება ულამაზესი სკვერი, აი ძალიან დიდ ტერიტორიაზე, თავისი კაფეებით, რესტორნებით, რა ვიცი, აი მოლით, სადაც ახალგაზრდები იქნებიან, ბავშვების სათამაშო მოედნებით და მოკლედ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადგილი საქართველოში. გეგმა თუ იყო დაიკარგა, ალბათ თუ არა, რატო არ გააკეთეს, მე არ ვიცი. შეიძლება გაიბნა. სან ერთი ასეთი ძალიან ჩემთვის მტკივნეული კითხვა უნდა დაგისვა. ემიგრანტებს რას გვიპირებ?
უნდა დაბრუნდეთ ყველა. ვინ წამოსული ხართ ქუთაისიდან. ესე იგი, ამ ნუ მესმის რომ ამ საარჩევნო სიტუაციების გამო ძირითადად ქუთაისში გიწევს, ხო? კი, ცხოვრობ. იქ ცხოვრობ. რა თქმა უნდა. ბედნიერი. წარმოშობით ისე არ ახარ ქუთაისელი. იმერელი ვარ საჩხერიდან წარმოშობით. ჩემი ბაბუა წარმოშობით საჩხერიდან. საჩხერიდან. ისე ქუთაისელი არ ხარ ახლა წარმოშობით, მაგრამ სახელი სუფთა ქუთაისურია. რატო? ხო, რა ვიცი, აი ქუთაისური, ხო, დათოია, გელაია, ზაზაია, ხატია. არ ჭირდება დამატება. იასი ჩოვლებრივად არის, გამზადებულია. ესე ქუთაისში ცხოვრობდა. ანუ ქუთაისში უკვე ბევრ ადგილას იყავი რა. ბევრ ადგილას იყავი. თამარ მეფის ჩიხში ცხოვრობ. ძალიან კარგი ადგილას. ძალიან ლამაზი ადგილი. კი. და ახალ სათაფლიაზე თუ იყავ? აღმაშენებელზე გეკითხე. გადათხრილი. ხო, გადათხრილი იყო. ახალი სათაფლია. მოკეთ, ერთი ამბავი შეიძლება მოყვე? რა თქმა უნდა. ეს გზები ახლა ჩვენ გვეხუმრება, მაგრამ იქ არის წარმოუდგენელი. საერთოდ არ ეხუმრება არავის იქ ვინც ცხოვრობს, ხო? და უმძიმესი უმძიმეს მდგომარეობაა, გაკოტრდა მაღაზიები და რა ვიცი საოცრებაა და ერთი და იგივე გზას აი აღმაშენებელზე ახლა მივხვდი რატომაც მომნებოდი სათაფლია. ანუ ვერ გაკეთს და ვერ მოქმედ და რა ვიცი გადათხრელი წლობით და ძალიან ძიმე მდგომარეობაა და მოკეთ ერთმა ჩემ მეგობარი მიყვებოდა. აგოთ აქ როგორ არის რომ ტენდერებს ხო აცხადებენ? ერთ ტენდერი გამოაცხადეს, იქ ვერ გააკეთა, წავი გაიქცა ვიღაც. მეორე გამოაცხადეს, ვერ დაამთავრა გაიქცა. ვერ გააკეთა ეს და მოკლედ ესე იგი ჩემი მეგობარი არის მშენებელი მოკლედ და ქუთაისიდან არის იქ სამშენებლო რაღაც. მოკლედ და კარგად იცნობს ამემეთ. მოკეთ რაღაც მორიგი ტენდერი გამოაცხადესო და გამიხარდაო რომ რაღაც როგორმე ეს გზის ხო გზის და როგორმეო ვიცი ახლა ვინც მოიგო და როგორმეო რაღაცნაირათო იმას გააკეთებენო და ყველას გაგვეხარდაო როგორც იქნა რაღაც და საღამოს რეკავს ტელეფონი და ერთ-ერთი ავიღე გამარჯობა გამარჯობა და ის ვინც მოიგო ეს ტენდერი იმისი ერთ-ერთი წარმომადგენელია რა ეტყობა იცნობდა არ ვიცით ახლა ხო იცის რომ ეს შენებლომაშია და გამარჯობა, გამარჯობა. აუ, ქუთაისში ტენდერი მოვიგეო და ერთ-ერთი გზისო და გეხვეწებიო, ნიველირი ხო არ გაქორო? ხო. ვიცი რომ ზომავე. ხო, ნიველირი ისარი, ხო, უყურებ და უგუღმარო ჩანს. ანუ ეს დამოკიდებულება და ცოტკი გამიკურდაო, ხა ამდენ მილიონიანი ტენდერია და რა. კიო, კი, მოგცემო, გათხოვებო და მეგრე რაღაცა გავიდა რამოდენიმე ხანი და კიდე მირეკავს და თუ ვინმე ყავ გამოაყოლე მაგნიველის. როგორი ბარდო გაცვა მოიგო ის ტენდერი. მოკეთ, აი ესე არიციან ვინ იგებს და მოკეთ იმიტო არის რომ ესე თავი ვერ მოვაბს რომ გააკეთო. არ ვიცი, რაღაცა გვეშველება, იმედია რა ტენდერსაც ნიველირიანი ადამიანი მინიმუმ მოიგებს და ტრაქტორს არ დავეძებთ. ტრაქტორ თუ არ ეყოლება და ბულდოზერი და ასე შემდეგ. ავანგარდის მოსახლეობას თუ შეხვდით? ყველგან ყველას შევხვდით. ხო, ავანგარდი, ახლა ავანგარდზე რატო გავაკეთე? ანუ სულხან საბას დასახლება ქვია ხა? ანუ ავანგარდი ისეთ სულ რატო გაუსვია მას ხაზი? ეს ის უბანია. რო ჩადიხარ, ავანგარდში მარცხენა მხარეს არის დასახლება რა. და მოსახლეობა სადაც ხოლოს და მარჯვენა მხარეს არის სასაფლაო. ხო და მან სულ ასია მარცხენა მხარე ოპოზიციას აძლევს ხაზს და მარჯვენა თავრობას. ამიტომ ახლა გადავიდეთ უფრო რთულ კითხვაზე. რა ხარ ქუთაისში ხარ რამდენად კარგად გაეცანი ქუთაის? ჩამჭრელი კითხვები. ყველაზე სხვათა შორის ერთი რამე უნდა თქვა, მედია არ წაგართვას დროს ყველაზე ევროპული ქალაქია ქუთაისი. ყველაზე გამორჩეული ევროპული ქალაქი, მიუხედავად იმისა, რომ თეატრულუკიანს გონია, რომ ქუთაისი მხოლოდ კრიმინალების ქალაქია, ხო? აი სტიგმას რო აღრმავებენ. არა, ყველაზე ევროპული, ულამაზესი, გამორჩეული ხალხია და გამორჩეული ქალაქია. აი მე რომ მეთქვა, ხო, ვიღაც არ დაიჯერებდა და შეიძლება თქვენ მაინც უკეთესი არის. არა, არა, ესეა, ესეა. გახსოვს ხო წულუკიანმა რა თქვა? კი, კი, კრიმინალების ქალაქია და კარგი, მოდი ამბა ჩამჭრელ კითხვებზე გადავიდე. აბა შენ თუ მეტყვი ქუთაისში თბილისის ქუჩა რა უბანია? საფიჩხი. ყოჩაღმ. ცისფერ ყანწელების 9 ნომერში რა არის? ო, საკაბაბე. რომელი საკაბაბე? პიკანტი. პიკანტია საკაბაბე, კი ბატონო. აა გორა უბრძოლი უბანია თუ ბალახვანი? გორა.
სორიამ ფრიადი 23 ნომერი საბარშუდო ტაქსის ბოლო გაჩერება. ოღონდ იქ ეტაკ წითელი ხიდი არა. ბოლო გაჩერება. საჩერდება? ხო, ბოლო გაჩერება. ბალახონზე? არა. აა? აბა? ავანგარდი. ავანგარდი. სორი. რა შენობა დგას რუსთაველის 3 ნომერში? ჩემი მომავალი სამსახური. ანუ მე ვიშენობა, კი ბატონო. კარგი, ესეც გასაგებია. ესე იგი, ახლა მეორე ტურზე გადავიდით. რამდენად მზადა ხარ მეორე ტურისთვის და როგორ მიდის? დემზადებით. კარგად მიდის ძალიან. ყველაფერს აკეთებენ რა თქმა უნდა, მაგრამ ჩაწერები, ამოწერები, რა ვიცი მე, ადმინისტრაციული რესურსი ასე შემდეგ, მაგრამ არ უშვებს. რა არიცი, რა მინდოდა მე თქვა, მე 30-ში ვერ ვახერხებ ჩამოსვას და კონვერტს გაგატან. ერთს და ჩემაგივრად რომ ჩააგდო, თუ არის საშუალება, ვიცი, არ ამგონია ხა დაგამძიმოს დაში და უცხოც არაფერი იქნება, მე მგონია მაშ, ხო? საარჩევნო ბიულეტენი. ხო, რო გაგატანო ჩააგდო, რა ვიცი, სხვა თუ აგდებ ჩემი რატო დანაშაული მე არ. კარგი, ერთი ისეთ თემას მინდა შევეხო, აქცია მოეწყო ზუსტად ერთი კვირის უკან იყო ეს აქცია, საკმაოდ მასშტაბური, ნუ რაღაც სხვადასხვა ვერსიები იყო, რამდენი კაცი იყო ამ აქციაზე მოსული, მაგრამ ნუ როგორც ვიცი, იყო 50000-დან 60000-ამდე ადამიანი. მასე ამბობდა ყველა უცხოური სააგენტო სხვადასხვას. ხო, ჩვენები ურევდნენ ცოტას თუ არა უცხოურები. კარგი, ამ ხარდასაჭერ ხარდამჭერ აქციაზე, ნუ სხვადასხვა ეს იყო მიხელ სააკაშვილის თავისუფლება მიშას. თავისუფლება მიშას და აქ, რა თქმა უნდა, სიტყვით გამოსვლაც მოგიწია და პატარა ლექსი წაიკითხეთ მიშას დაწერილი ბავშვობა იყო, ხო, სიტყვა. ბავშვობა მე რატო მინდა ისი ლექსი წაკითხოს თუ დააპირებ ცოტა ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ ამ საკითხს რა. იმიტომ რომ გალაქტიონის და თალაკვაძის ქვეყანაში ლექსი ცოტა ფული ამბავია უფრო რა. აა მიშაზე მინდა კითხო, მალე გამოვა თუ არა? კი, მე ვფიქრობ ძალიან მალე. ხო რა, მე შეიძლება გამოსულიცა. როგორც ჩამოსული, თვითონ არ დადებს ახ ავტობაზრობიდან ვიდეო ჩანაწერს, ესენი ვერ გაიგებ, მანამდე არი თუ არა. როგორც ჩამოსული იყო და სუსკავეთში ამბობდა. სუსკავეთში რო ისვენებდა, ხო. მინდა გითხრა, რომ რაღაცა რჩევები მოგცე კიდე გაქ, ანუ ცოტა დრო დარჩენილი, რომ ქუთაისი არის ცოტა სპეციფიკური ქალაქი რა. რატო? ყველაფრით განსხვავებულია მოფერებით, სიყვარულით, სტუმართ მასპინძლობით რაღაც და უბრალოდ რა წინა საარჩევნო შეხვედრა რო გაგდა ვიღაცას რაღაცას რო პირდები რო ეს სიტყვაზე ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება ეუბნები უნდა დაამატო ერთი სიტყვა მოკლე სიტყვა მარტივად იგი მოწესრიგდება და იგი ეს თან ბევრის თქმელი სიტყვა ეს იგი ბევრი რამე იგულისხმება დავამარცხებთ უმუშევრობას და იგი ეს ყველაფერს ემატება იგი ჩემი მხრიდან და ჩემი და ჩემი მეგობრების მხრიდან პატარა ისენი მოგიფიქრე წინა საარჩევნო სლოგანები შეიძლება ცოტა გვიანამარა რომელიმე მაინც გამოგადგება რა და მინდა წაგიკითხო ახლა რა თან ქუთაისური მასე პირველი ძალიან მოკლე ის არის რა ქვია და ოღონდ ყველასთვის გასაგები რა ხატია ბრატია ასეთი იყოს ხატია უნდა მერიას მივხედოთ პერიფერიას ჯომა გორა ბალახვანი შეზი არის თანახმანი. შემდეგი ორი არის გეოგრაფიული სლოგანი. იქ მოიგებს ნაცები სიმონეც რო გაცხდები. ახლა იქედან მომავალი ხალხისთვის იქ წააგებს კონცები ქვიტის რო გამოცხდები. ჭადრაკს პარტია სტუდენტს გრანტია ჟურნალს სტატია მერად ხატია. ძალა ერთობაში ხატია მერიაში. ეს აღარ რითმ არ არის, მაგრამ საჭიროა. ეგ ყველაზე კარგი სლოგანია. ხო. რომ არიაროთ მაღალი წნევით, მერი არ გვინდა 100 კილო ზევით. და ერთი ასეთი ჩემი საყვარელი სლოგანი, ბოცა ბოცა, გობი გობია, ბიჭი კაია გოგოჯობია.
მე მგონი გამოგვადგება რომელიმე აქედან. ეს სავსებით უსასყიდლოდ. მე და ჩემო მეგობრებმა შემოგთავაზეთ ასეთი. ესე იგი, რა მინდა რომ კითხო? თავისუფალ დროს ერთიერთობი. Ну, ახლა თბილისის გულისხმობ თუ არა, ქუთაისში გასართობის მეტი რა არის დუღს ყველაფერი იქ და აყვავებული აშენებული გაკეთებული. არ მაქვს თავისუფალი დრო ეხლა, მაგრამ მართალი ხარ, ქუთაის სოშერს აი ახალგაზრდობისთვის არაფერი ადგილი არ არის. ძალიან ბევრი ადამიანს ხო ხვდები ეხლა და რომ მეუბნებია, რომ აი რას ახალგაზრდობისთვის რა იქნება, ხო მაგალითად ესე ქუთაისში, ხო აი როგორი იქნება და პირველი რასაც საუბრობთ ხოლმე ეს არის ის, რომ მაგალითად არ არსებობს რაღაცა პროგრამები სპეციალური ახალგაზრდობისთვის, არ არსებობს კონკრეტულად პერსპექტივა, არ აქვთ ესე სამუშაო ადგილები, არ არსებობს რომ მიდიან თბილისში და მე ამთავრებენ და აღარ ჩამოდიან, ან საზღვარგარეთ მიდიან და ეს არის ძალიან დიდი სატკივარი ადამიანებისთვის. აი მაგალითად ერთ-ერთი სხვათა შორის ერთ-ერთი ესეთი ჩვენს პროექტში და მართლა ძალიან მინდა ამის გაკეთება და აუცილებლად გავაკეთებთ, ეს არის თანამედროვე ბიბლიოთეკა, მათ შორის ელექტრონული ბიბლიოთეკა, მათ შორის ინტერნეტიზაცია, ანუ შიგნით აი რომ მოდიან ახალგაზრდები თავშეყრის ადგილი როა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გახსოვს ალბათ რომ ქუთაის ერთ-ერთი დაპირება ქართული ოცნების იყო, რომ ქუთაისი უნდა ყოფილიყო განათლების ასეთი ჰაბი, ხო? მაგ და 60000 სტუდენტი უნდა ყოფილიყო და სამწუხაროდ ეხა 300 სტუდენტზე მეტი არის რა, არ ჩარიცხულა. ხო, 60000 სტუდენტს რანაირად შეინახავს 25000 მოსახლე, არ ვიცი. ვინც არ დარჩენილი ქუთაისში და იმედია შეიცვლება რამენაც ასეგეთ. აუცილებლად. ესე იგი მაგ თემაზე ზოგადად მინდოდა მეთქვა რამოდენიმე წლის უკან, მაგალითად ვიყავით ქუთაისში მე და ჩემი მეგობრები და ხოიცე ნუ რესტორანში გასაგებია რომ წახვალ რესტორანში, მაგრამ მაინც ხო რო არ გინდათ ან სტუმრები რო ყავს და რა ვქნათ გამოვედ ქუთაისში ვერცად ვერ მივდივართ. არ არის სადაც უნდა წახვიდე ადგილი ასეთი და რომელიღაცა ჩვენ მეგობრებს გაუნათ და გონება და ზესტაფონში წავედით ყავა დავლიეთ. აი, ასე შინარციანად გავატარეთ. არა, ეხლა არის ადგილები, ვერ ვიტყვი რომ არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი შეიძლება და უფრო მეტი აუცილებლად. რა თქმა უნდა, ესე იგი, კიდე რა მინდა ერთი რჩევა რაც მინდა რომ მოგცემ. Ну, ქუთაისში უყვართ ზოგადად სტუმარ მასპინძლობა და კარგი მოლხენაც, დროსტარებაც, მაგრამ ყველა დაპატიჟებაზე ნუ დათანხმდები და ნუ ახლა მე ვსვისო შეიძლება გულით კპატიჟებს ადამიანი, მაგრამ ნუ დათანხმდები ყველა დაპატიჟებას, თუ არა თავიდან შეზე სუსტი იყო ხახალიშვილი, მაგრამ ყოყედავ რა არის ახლა. ამდენი დაპატიჟება და იმერული სტუმარ მასპინძლობით, ხო? ისე სხვათა შორის ერთი ქუთაისელი კაცია მოსული. ძალიან მთხოვა ხატია რომ იქნება თუ შეიძლება რომ შემოვიდეო და მთხოვოთ ხო შეიძლება რომ შემოვიყო. მოვზადით პატივცემულო. თვითონ აჰა სანამ ხატიას გავესაუბრები ერთი წუთი მასალე. ნათია გიორგის უყარხა. ამგემა ვიდეო ხომ აღარ შემიძლია. რამდენი დაგრეული ოჯახი და შევარიღო ეს ან ამდენი თუ შემეძლო. მე ალა კენჭი მეც. გამარჯობა, ჩემოდაია. შემას ჩიტოვიჩ. ამან ახალ ვიცოდა, მე როგორ გახდა, მე გამომხედავს რა? ხმალი როგორ გაქვს? აი. ჩემოდაია, ქუთაისის ხერხებას მიხედავთ არა? ჯაკისკის არა, იმდენი ბოლტი მე რომ ხერხებან. აიას მიხედავთ ჩემია. რა უნდა გითხრათ? ეს იგი დედით ქუთაისელი არა ხარ, მამით ქუთაისელი არა ხარ, გავლით ხარ მარტო ქუთაისელი და რაც გადაიგინე და ქუთაის მითხარ. მაგრამ ისე ჭკვიანი გოგოყობილი ხარ ისე. კარგად აგიჩებია ქალაქი. სწორი არ შემანია. მე როგორ მაქალაქი, იმიტომ რომ ქუთაის ხო მამაქალაქია და მამები გიჟდებიან გოგოზე. აღაშია მართლა. ანუ კიდე ერთი პერსპექტივა ხო მამა გიჟდება გოგოზე. რა უნდა გითხა ხატია? იგი აშე. სიმშილოს კიდე. ხო, დღეს არის 21-ე დღეს შიმშილობა. გადაეცი, მაგას და შეწყვიტოს, აღარ უნდა, მოგე. შიმშილობა რომ საკმერს აკეთებს, ლაქმა ქუთაის შიმშილოთ მაგ აკეთებ, არავე. არაფერ. ქუთაში ადგილას ხო? თამარ მეფის ჩიხი. აა, ვიცი, კაცო, ვიცი, კაცო, ვიცი, აფერი არის. მან დედა შეძლებული კაცი ცხოვრობდა, მაგის აკი და სულ გამოდიოდა შემწარისული. 90-იანებში თვითონ მაგ გავატარე, ფაქტიურად, ფეჟანი. აა, გამომიგეს. ხატია, ქუთაში ვიცი ყავი ბოლოს.
ეხა იქიდან მომდივარ. ისე ჩემს მომას გაფიცებ. ხო, სასწაული მონატრება იცი. მასია ნამდვილში. არა, სხვათა შორის აი ყველაზე ესეთი მიზიდულობის ძალა რაც არის, ნამდვილად არის. აი რო შეეჩვევი სითბოს იქ ადამიანებს ის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგაში დაგეთახმები. არა, მათლებასია, მე ხოჩამებედი ქუთაისიდან ერთ-ერთი არ მეცინებოდა. და რაღაცნაირად, რაღაცნაირად საქმე მეორე ტური მოგაზა კარებზია. რასაბირებ, ეს ძალიან მაინტერესებს. ასაბირებ ამ მეორე ტურში. მოგებას. ძალიან კარგი. და დამარცხებას ქართული ოცნების კანდიდატს. ხათი, ერთი გამოცანა მინდა რო კითხო. თბილისიდან ქუთაისში ჩასვლას უნდები 2 საათი დახევარი. და ქუთაისიდან თბილისში ჩამოსვლას 3 საათი დახევარი. რატო? მეუბნე დრო. არ ვიცი, გააჩნია საცობს რეკოცე? გადავრევ ჩიტო ვიცი. სად ქუთაისის ბიზიდულობის ძალა, სად თბილისის. მარტო ბიზიკა. ქუთაის ხო ბიზიდულობის ძალა. ისე ხო გეუბნებოდი ჩიტო ვიცი. დამედო, ეს ორიანი პირველ ტურში ხატიაზე ხო შეიძლება? ორიანი უნდა დაგეთ. თუ გასვლაზე მუნგო ხახალაიშვილს რა გიდა? ისე შედა იოსებ ხახალაიშვილი იყეთ ხო კაჯს? ეხლა მეორე ტურში გეთ. რა ვიღბლო ქალაქი ვარ, ჩიტოვიჩი. ხატი ატყავს. სოსოეს და მაინც ვერ ხედავ ზეს. მინდა თასა, ქუთაისზე გამაგერია. მეორე ტურის მერე გამოჩნდება, გვირდება. ძალიან კარგი. ერთი ისობა კიდე რა უნდა გითხრა ხატია. ახა თუ გახდები მერი. ხომ მიხედა კულტურას? მე ხო დამაფინანსებ. შეიძლება და უნდა დაგაფინანსო. გადავრევს პირ. ორჯე დამაფინანსა იუნესკომ. მოძრავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა. აგიდა რა გამოყო რა მე ბიუჯეტი რა. არა ცოტა. ამნაირად ამას გიჭირდება მართლა დახმარება. ისე აგენაღლებათ, აგიწყვეთ ფიზია ყველაფერი და ახლა მოგინდათ მერობა ყველას. მათალი ახლა გზები გადათხილი არის, სამუშაო ადგილები არა, ხალხი გარბის, უკულას ფეხებზე გიდივართ, პატრონი არ ატყავს მარა. საწებელი გვაქვს იმნაირი. აჩენებში რომ იყოს მონაწილეობა, 100%-ით მეიგებს. კომპიუტერის აი საწებელი. მაგანმა ამუშავა. საწებელმა. ხათი რა მინდა ხა გითხრა, მე ხა მაინდა მაინც დიდრო არა მაქვს და რა მინდა რო გითხრა. რა ხარ მაინდა მაინც არიშლი და ქუთაისის მერობა გინდა. გახსოვდეს ესო ქუთაისი მარტო ქალაქი არა. ქუთაისი არის სიყვარულის, ზდილობის და კულტურის ტაძარი. და ამ ტაძრის ძირძველმა ბრევლმა უნდა თქვას რომ ტაძარში რა კარგი ხატიაო. ამის გამო ამიტომ ვიყავი ჩამოსული. კარგი, მეტი არის ამიტომ. ციდავე მე ახლა უნდა გავიდე, საქმე არ მაქვს. ხატია, მე დაგიროდები შენ ცხეთაში თბილისში მიუჩედები დიდი ხანი და გამიჩერე მე რა. დაგირეკავს მე რო საქმე მაქვს. საინტერესო ქუთაისელი იყო ნამდვილად რა. მოკლედ ხატია ჩვენი საუბრის ბოლოს, რა ვიცი, თუ კი გინდა მიმართო ჩვენს ქუთაისელ მოსახლეობას დედაქალაქიდან კიდევ ერთხელ რომ 30-ში გვეწვიონ არჩევნებზე ყველა მე მინდა ვთხოვო ყველას რომ ჩამოვიდნენ თავის მშობლიურ ადგილას. ეს ადგილი არის მართლა გამორჩეული ევროპული ქალაქი ქუთაისი და ხმა მისცენ ხატია დეკანოვიჩოს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომავლისთვის, განვითარებისთვის ხმა მისცენ ოპოზიციას, იმიტომ რომ მართლა წარმოუდგენელია უკვე ისე ცხოვრება, როგორც ხალხი ცხოვრობს. ეხა მე მესმის რომ ჩვენ რაღაც ესე იუმორით რაღაცებს ვცდილობთ რომ გავალამაზოთ, მაგრამ მართლა მძიმე მდგომარეობა. კი ბატონო, და მით უმეტეს იუმორის ქალაქი დედაქალაქია ქუთაისი. ქუთაისი და იმედია გვექნება ისეთი მომავალი რომ უფრო ეიუმორებოდეს და ემხიარულებოდეს არა მარტო ქუთაის არამედ მთელ საქართველოს. მოკლედ წარმატებები მინდა გესურო ხატია, მადლობა მინდა გადაგიხადო მომზანებისთვის და რა ვიცი 30-ში შევხვდებით ერთმანეთს არჩევნებზე. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ხატია დეკანოვიძე, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო.
მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთ შაბათს საღამოს 10 საათზე ფორმულას ეთერში შევხვდებით. თქვენ დარჩით ჩვენ არხზე, არ გადართოთ, წინგელოდება ძალიან საინტერესო ყვითელი ყუთი. მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, თქვენ კი გიტოვებთ აშკარად უფრო გამშვენიერებულ ჯგუფ ფრენდსაიდს. კარგად მზადდებოდეთ. Music loud, I've been gigging around since I was born. It's all.